ახალციხეში მცხოვრები დევნილები დახმარებას ითხოვენ. ამბობენ, რომ ერთი წლის წინ მთავრობის მიერ გადაცემულ ბინებში წყალი ამ დრომდე არ მოდის, ხოლო საავტომობილო გზა თითქმის არ არსებობს. შეპირების მიუხედავად გზა გასულ წელს მხოლოდ მოიხრეშა. სასმელი წყლის პრობლემა კი ამ დრომდე ვერ მოგვარდა. სროდი ჩაბარდა მაშინ მოილაპარაკეს მთავრობა ახალციხე, ჩვენ ატონის სამისო გააკეთები, მოგიყვან წყალს. უნდა გადმოეყვანეს ადინაციები ანგე სამატყოფოს ფრინა ასე გამოიყვან. კაციშვილი აღარ მოსულა არჩევნების მერე. Ало, жахиро, садас гина дареко, араფერი არ კეთება ეს. დაპირებები არის, თვითონ ბოდიში მომადიათ, ისკელებენ ჯიბეებს, დანამატებია, ერთი რო გაწვიმდება, მანქანა ვერ ამოდის. ისეთი საშნელი ტალახია, ძალიან ცუ დღეში ვარ, გზა რო არ არის, წყალიც არ აგვაქვს, იმიტომ რომ მთელი ზამთარი წყალი არ არსებობდა აქ. ვზიდავდით ქვევიდან, წყალი არ იყო. ზამთარი მოიცადეთ და წავიდა ზამთარი. მოვიდა გაზაფხული, შეპირებულები სად არის? არ არსებობს. ხო, ჩვენც ადამიანები ხო ხართ? ორი ბავშვი მყავს, ცირეწლა, დაბანა არ უნდა, დავარცხნა არ უნდა, ელემენტარულ წყალს ვითხოვთ. რუსთაველის 113 ნომერში დევნილებისთვის საცხოვრებელი ფართი 66 ოჯახისთვის გარემონტდა. თუმცა საყოფაცხოვრებო პირობების უქონლობის გამო დღეისათვის მხოლოდ 30-მდე ოჯახია დარჩენილი. მოსახლეობა დახმარებას ცენტრალურ ხელისუფლებას სთხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში საპროტესტო აქციების გამართვით იმუქრება. ვერ ჩავსულა გზაში. მოწვა 10-20 მეტრი მინდა ტაქსი რომ მივწოდა ვიარ ქალაქში შევიდო. ან საჭმელი არ მინდა, ან სასმელი არ მინდა კაცო. არ ვიცი მე რა. რა ვარი საქმე. დაგვეხმარო. პირდებიან ხალხი ამ ზამთარში და თოვს არ ყობდნენ, გაძიოდნენ და ზედან თოვს არ ყობდნენ. ხო, ერთი გაზი მოქცეს და იმაშეს გვაწყალობენ. ადგილობრივი ხელისუფლება გასულ წელს დევნილებს შეპირდა, რომ 2017 წლის ბიუჯეტში თანხა გზის მოწესრიგებისთვის გათვალისწინებული იქნებოდა. ახალციხის მერი განმარტავს, რომ მიმდინარე წელს ქალაქის თვითმართველობას თანხები არც გზის რეაბილიტაციისთვის და არც წყლის პრობლემის მოგვარებისთვის მოეპოვება. წელს ამჟამად მე შემიძლია დაბირგითხრა, თუმცა თანხა იმისათვის საკმარისი ნამდვილად არ გაგვაჩნია, რომ ამ ქუჩა ესე იგი ასასული საღმართი რომელიც არის და შედის ხორბოსების მიმართულებით ისი მოასფალტება მოხდეს, ამას ნამდვილად ვერ დაგვირდებით. პირველ სართულზე 10 წყალი, მაგრამ აი მეორე მესამე სართულზე ცოტა უჭირს და ეს პრობლემა სწორედ ამ მოსახლეობას. ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვიზრუნოთ, რომ ამ მართლაც გატანჯული მოსახლეობის პრობლემები დროულად გადავწყვიტოთ. და რა თქმა უნდა, იმ შესაძლებლობებით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლება და რა გზა გამოიძებნება, ახალციხეში მცხოვრები დევნილების პრობლემის მოსაგვარებლად უცნობია. 30-მდე ოჯახი დახმარებას ისევ ელოდება.